ხსნის მე-15 დაწესებულებაში უკვე მე-10 დღეა პატიმარი პროტესტის ნიშნაჩი მშვილობს. ჯემალ დუაძე მოითხოვს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ განუმარტოს, თუ რატომ მოხდა ის შეწყალების კომისიისა და არაპოლიტ პატიმართა სიაში. მანეკა ბესელიასა და ნანა კაკაბაძეს განცხადებით 6 ნოემბერს მიმართა, სადაც ის საქმის გადახედვასა და პოლიტ პატიმრის სტატუსის მინიჭებას ითხოვდა. რატომ არ დააკმაყოფილა პატიმრის მოთხოვნა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა და რატომ გადაუგზავნა მისი გვარი შეწყალების კომისიას? ნახეთ დეტალები ჩვენს მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში 9 საათზე. მას სურს მოიპოვოს პოლიტიკურად დევნილი სტატუსი, რადგან ის მხოლოდ და მხოლოდ თავისი პოლიტიკური შეხედულების გამო აღმოჩნდა ციხეში და სხვა არანაირი სისხლის სამართლებრივი დანაშაული დუაძეს არ ჩაუდენია. არის აბსოლუტურად გამორიცხული, რომ ყოფილიყო რაიმე და სერიოზული დასაბუთება და კომისიას უარი ეთქვა მისთვის პოლიტპატიმრის სტატუსის მინიჭებაზე. შესაძლებელია მან ვერ წარმოადგინა დოკუმენტაცია. მქონდა საუბარი ამ პატიმართან, მესაუბრა ტელეფონით, იყო ბატონ დუმბაძის რეკომენდაცია, ბათუმის დეპუტატის, რომელიც ჩვენ გვთხოვდა, რომ რეკომენდაცია გაგვეწია შეწყალების კომისიისთვის. ასე რომ გააკეთა ორი წერილი.